ხო ესეთი რომ მაინც რა ტიპის კავშირი ეკვეთებოდა ხეობის ბიჭებს, მოდი ასე ვთქვათ და გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მყოფ ჯგუფს შორის. აი ერთ-ერთი ჩვენებიდან მინდა გაგაცნოთ ფრაგმენტი და მაყურებელსაც გავაცნო ზურაბ გორნაკაშვილის ჩვენებიდან. ფრაგმენტი, მოდი წავიკითხავ ხო ამას მთლიანად. რამდენჯერაც მივედი მათთან სახლში, ერთი ოთახის მოპირდაპირე ოთახი ყოველთვის დაკეტილი იყო და ამ ოთახში მე არ შევსულვარ. ვინმე იყო მაგ ოთახში თუ ინახავდნენ ცეცხლსასროლი არა ჩემთვის უცნობია. რასთან დაკავშირებითაც მე არ დავინტერესებულვარ და კითხვებიც არ დამისვამს. კითხვას უსვამს ახლა გამოძიება გორნაკაშვილს თქვენ მიერ მიკრებულ ბინაში მდებარე ქალაქ თბილისი ბერი გაბრიელ სალოსიას შემდეგ არის მისამართი იმ სამი ჩეჩენი ეროვნების მქონე პირის გარდა იმყოფებოდნენ თუ არა კიდევ სხვა პირები ანაკითხავდნენ თუ არა მათ რაიმე კონკრეტული საქმისთვის პასუხი ასეთია მოგახსენებთ რომ აღნიშნულ ბინაში იმ სამი ჩეჩენი ეროვნების მქონე ბიჭის გარდა კიდევ ვინმე თუ ცხოვრობდა მათთან ჩემთვის უცნობია რუსლან ალდამოვი იგივე აბდულაჰ ვაჰაბი და ბადო ჩოფანაშვილი რამდენადაც ხშირად დადიოდნენ ხსენებულ პირებთან აღნიშნულ ბინაში ასევე ვარკეთილში მანამდე ნაკირევ ბინაში ჩემთვის უცნობია მაგრამ როდესაც მომიწია მათთან ყოფნა რამდენჯერმე ნათლად ჩანდა რომ ერთმანეთს ახლოს იცნობდნენ და ჰქონდათ კარგი ურთიერთობა თუ საიდან და რა ვითარებაში გაიცნეს ერთმანეთი ჩემთვის უცნობია კითხვა ასევე კვლავ გორნაკაშვილს როდესაც ხსენებული პირები საცხოვრებლად გადმოიყვანა რუსლან ალდამოვმა აი ამ ბინაში თუ იცით რა ნივთები მოიტანეს მათ და ვინ დაეხმარა ამ ნივთების გადმოტანაში პასუხი ასეთია მოგახსენებთ რომ აღნიშნულ ბინაში საცხოვრებლად გადმოსვლაში ეხმარებოდა რუსლან ალდამოვი რა გზით მოვიდნენ რა საშუალებით ჩემთვის უცნობია მე მათ ველოდებოდი ბინაში იმ დროს როდესაც რუსლან ალდამოვმა გადმოიყვანა საცხოვრებლად ორი ჩეჩენი ახალგაზრდა ბიჭი მათ ცალ-ცალკე ჰქონდა თითო ზურგჩანთა შიგნით რა ელაგა ჩემთვის უცნობია ბინაში გადმოსვლის შემდეგ როდესაც მე მათ გადა ბაბარი ხსენებული ბინა ამის შემდეგ მათ რა ნივთები როდის და რა ვითარებაში ჰქონდათ შექონდათ ჩემთვის ესეც უცნობია მოკლედ ეს არის ფრაგმენტები შემიძლია დავამატო ასევე ეს ახლა ჩვენების ერთი ფრაგმენტია მაგალითად ცხრის ხორცი აქვს მათთან ატანილი ბინაზე ასე ვთქვათ ეხმარებოდა საყოფაცხოვრებო ნივთების მომარაგებაში მათ სთხოვეს რომ ფარდები ეყიდათ და ასე შემდეგ სკელი ფარდი ახლა ეს კავშირები იკვეთება მასალების მიხედვით რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ ზურაბ გორნაკაშვილი დაკავებულია რუსლან